პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაჭრაძე და თავდაცვის მინისტრის პირველი მოადგილე აჭარის საქართველოზე დღეს 2008 წლის საქართველო-რუსეთის ომისას დაღუპული გმირის სერგო მელიას ოჯახს ესტუმრენ. ბაჭრაძე მელიას ოჯახის წევრებთან საუბრისას აღნიშნა, რომ საქართველოს 21 საუკუნეში ძალიან ბევრი გმირი ჰყავს. უფროსი ლეიტენანტი სერგო მელია საქართველოს შეიარაღებული ძალების მეოთხე ქვეით ბრიგადაში მსახურობდა. მას მინიჭებული აქვს ვახტანგ გორგასლის სახელობის პირველი ხარისხის ორდენი, აგვისტოს ომის გმირი, მუხალ გვერდის სამხედრო სასაფლაოზეა დაკრძალული. უფროსი ლეიტენანტი სერგო მელია იყო ერთ-ერთი იმ გმირებიდან, ვინც თავის სიცოცხლე შეწირა საქართველოს თავისუფლების დაცვას, მაშინ როდესაც ეს ჩვენ ქვეყანას დაჭირდა. მე მოვედი დღეს ამ ოჯახში, რომ კიდევ ერთხელ გამომეხატა ჩემი უღრმესი პატივისცემა იმ ოჯახის მიმართ, სადაც გაიზარდა საქართველოს გმირი და მათი სახელი. არც სერგო მელიას სახელი და არც ერთი სხვა გმირის სახელი, რომელმაც თავი შეწირა ჩვენი ქვეყნის დაცვას, არ იქნება დავიწყებული.